pH-ი გვიჩვენებს თუ რამდენად ათვისებადია საკვები ელემენტები. ეს ნიშნავს, რომ თუ თქვენ ზრდით pH-ის სწორ დიაპაზონში, მცენარეს შეუძლია მიიღოს საკვები ნივთიერებები, რომელსაც თქვენ აძლევთ და ამ გზით მცენარეს შეუძლია აითვისოს ყველაფერი, რაც მას სჭირდება. ოპტიმალური pH დიაპაზონი 5.2-დან 6.2-მდეა. მიუხედავად ამისა, სუბსტრატი გავლენას მოახდენს მასზე. ვეგეტატიურ ფაზაში მცენარე სუბსტრატიდან იღებს საკვებ ნივთიერებებს და ამის გამო pH-ი აიწევს მაღალ დონეზე. თუ მაჩვენებელი დიაპაზონს გადაცდება, მცენარე ვერ აითვისებს ზოგიერთ მიკროელემენტს. შედეგად მცენარე ღია მწვანე, ფერმკრთალი ხდება. მოგვიანებით გენერაციულ ფაზაში მცენარეს ჭირდება სუბსტრატში pH-ის შემცირება. საკვებ ელემენტებთან დაკავშირებული პრობლემების უმეტესობა გამოწვეულია არასწორი pH-ით. სწორედ ამიტომ ჩვენ ყოველთვის გირჩევთ ვეგეტატიურ ფაზაში შეინარჩუნოთ დაბალი pH-ის დონე.